And try to understand it. Feel it. It'll happen here. Hasn't happened yet. გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო. ცოტა ხნის წინ ნახე კრისტოფერ ნოლანის უახლესი ფილმი, რომელსაც თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ მთელი გულით და გონებით ველოდი ამდენი ხნის განმავლობაში. რეალურად იმ დროიდან, როდესაც დაანონსდა ეს პროექტი, არხზე ტრეილერის განხილვაც კი დავდე და შემოგთავაზეთ რეალურად ის მცირედი აზრები და ვარაუდები, რაც ამ პროექტის შესახებ გამოსული ტრეილერებიდან არსებობდა. ნუ, ყველასათვის ცნობილი და გასაგები მიზეზების გამო ვერ ვახერხებთ კინოთეატრში წასვლას, ამიტომ მომიწია ფილმის ინტერნეტში განთავსებას დავლოდებოდი. მენახა და ამის შემდეგ თქვენთან ერთად გამერჩია თუ საერთოდ რას წარმოადგენს ნოლანის ახალი ნამუშევარი. აქვე გეტყვით, რომ თავიდან ბოლომდე სრულად გაშიფრული დამერწმუნეთ მეც არ მაქვს, უბრალოდ რაც შევეცადე რომ გამეგო და დიდი დაკვირვების თუ ანალიზის შემდეგ ჩამომეყალიბებინა, სწორედ იმას გთავაზობთ ახლა. გარდა ამისა, ვინც არხის კომიუნიტის თვალს ადევნებთ, განცხადებაც გავაკეთე, რომ ტენეტის განხილვა გამოვიდოდა ტრილოგიის სახით, ანუ შემოგთავაზებთ ფილმის ანალიზ სამ ნაწილად. ბუნებრივია თითოეულ ნაწილს თავისი დანიშნულება ექნება და გვეხმარება უფრო მეტად გავერკვეთ ყველაფერი იმაში, რაც ნახეთ. რაც შეეხება პირველ, ანუ დღევანდელ ნაწილს, ჩვენ დღეს განვიხილოთ ზოგად პლოტს და იმ მოვლენებს, რაც ფილმში მოხდა. ეს ხდება იმისათვის, რომ ინფორმაცია მაქსიმალურად ნაკლებად დამაბნეველად და გასაგებად გადმოგცეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ყველაფერს ერთ ვიდეოში მოვაქცევ, ძალიან რთული იქნება ორიენტირება და გააზრება. ამიტომ ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ გავიაროთ ყველა დეტალი. მეორე ნაწილში უკვე შევეცდებით აუხსნათ, თუ როგორ მუშაობს დროის ინვერსიის მოვლენა ტენეტში. აქ უკვე ყურადღებას გავამახვილოთ პერსონაჟების დროის ხაზებზე, მათი მოგზაურობისა და გადაადგილების ქრონოლოგიაზე, ყველაზე დამბნეველი სცენების, ანუ რევერსული სცენების მნიშვნელობაზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება მესამე ნაწილს, აქ უკვე ვისაუბრებთ იმ იდეებზე, რისი გადმოცემას ნოლანმა სცადა. ვიპოვით დამალულ მინიშნებებს, რომლებზე ყურადღებას ვერ გავამახვილეთ სიუჟეტის კომპლექსურობის და სირთულის გამო. მოკლედ, ასე და ამგვარად. მოემზადეთ მეგობრებო, წინ საინტერესო სამუშაო გველოდება. დავიწყეთ. თავდაპირველად ფილმი იხსნება ტერორისტების მიერ ოპერაზე თავდასხმით, ხედავთ ჩვეულებრივ სიმფონიურ ორკესტრს, მოულოდნელად კი იწყება საბრძოლო მოქმედებები. ამის გასანეიტრალებად მოქმედებას იწყებს სპეცდანიშნულების რაზმი, ჯონ დეივიდ ვაშინგტონის მსახიობის, ანუ ეგრეთ წოდებული პროტაგონისტის ხელმძღვანელობით. საქმე იმაშია, რომ ისინი არ არიან რეალური სპეცდანიშნულების რაზმის წევრები და ერთგვარ საიდუმლო მისიაში იღებენ მონაწილეობას. სწორედ ოპერაზე თავდასხმის მომენტში, როდესაც პროტაგონისტი დათმულ მისიას გადაუხვევს და მის სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრება, ხდება ჩნდება პირველი შემთხვევა დროის რევერსიის. უცნაბი სპეცრაზმელი ტყვიის უკუქცევით იხსნის ვაშინგტონის პერსონაჟის სიცოცხლეს და უჩინარდება. ჩვენ მისტიკური მხსნელი სურჩანთასე ვხედავთ სტაფილოსფერ ტოქს, რომელსაც ტრილოგიის განმავლობაში კიდევ რამდენჯერმე ვახსენებთ, რადგან მასზე ფოკუსირება სიმბოლური მნიშვნელობა აქვს. როდესაც ვაშინგტონის პერსონაჟი მისიის სუბიექტთან ერთად შენობას ტოვებს, ჩვენ მოულოდნელად ვხედავთ კადრის ცვლილებას. ახალ სცენაში ჩანს, თუ როგორ მყავთ დაბმული პროტაგონისტი და აიძულებენ კბილების დაძრობის გზით თავისი კოლეგების გაცემას, მაგრამ იგი გმირულად სიკვდილის გზას ირჩევს და თვითმკვლელობისთვის განკუთვნილ აპს ხეჭავს. როდესაც პროტაგონისტი გონს მოდის, ხედავს, რომ ის ჯერ კიდევ ცოცხალი და სახსალამათია. მისი პირი ზღვრ წესრიგში და თავზე ადგას მისტიკური პერსონაჟი მარტინ დონოვანის შესრულებით. ის გაუმხელს მთავარ გმირს, რომ ყველაფერი, რაც ნახა, უბრალო ტესტი იყო. ტესტი, რომლის ჩაბარება მხოლოდ მან შეძლო. სწორედ აქ შეირჩა ჯონ დეივიდ ვაშინგტონი ტენეტის იარაღის მიმღებად და აღიჭურა ამ მართლაც, რომ ძლევამოსილის სიტყვით, რომელზეც რეალურად სამყაროს ბედია დამოკიდებული, თითოეული ინდივიდის და ზოგადად კაცობრიობის სიცოცხლე. ამის შემდეგ პროტაგონისტი ეცნობა მეცნიერს, რომელიც აცნობს მას ტენეტის ძალის სპეციფიკას და უხსნის, თუ რატომ არის ეს კომპანია ასეთი უცნაური და მნიშვნელოვანი. მისი თქმით, შესაძლებელია ნივთების და მოვლენების არა მარტო წინ, ანუ დროის ჩვეულ ნაკადში წარმართვა, არამედ დროის უკუქცევით მათი რევერსირება, ანუ ჩვეულებრივისგან განსხვავებით უკან მიმოქცევა. მისივე თქმით, ეს ფენომენი საშიშია, რამდენადაც შესაძლებელია მომავლიდან გადმოცემული რევერსიის იარაღის წყალობით წარსულზე ზემოქმედება და უფრო მეტად საშიშია, რადგან საქმე ეხება ატომურ იარაღის გამოყენებას.
პროტაგონისტი გაჰყვება ამ განსაკუთრებული ტექნოლოგიით შექმნილი იარაღების და ტყუების კვალს, კვალი კი მიიყვანს ანდრეი სატორის სახელთან, რომელიც არის რუსი ოლიგარქი. მთავარი გმირი მასთან გზის გასაჭრელად იყენებს სატორის ცოლს, რომელიც მყარად არის დაკავშირებული მეუღლესთან. იყენებს მას, რათა შეხვდეს ოლიგარქს და გაარკვიოს, თუ საიდან მოვიდა ის ტექნოლოგია და რა არის მისი რეალური დანიშნულება. პროტაგონისტი შეპირდება სატორის მეუღლეს ქეითს, რომ იგი დაუბრუნებს იმ ყალბ სურათებს, რომლის დახმარებითაც ოლიგარქი აკონტროლებს საკუთარ მეუღლეს და ვაჟს, აშანტაჟებს და მისგან წასვლის უფლებას არაძლევს. პროტაგონისტთან საუბარში ქეითი ახსენებს, რომ ერთხელ მან დაინახა ქალი, რომელიც ხტებოდა სატორის იახტიდან, დაინახა და შეშურდა მისი თავისუფლების. ამ დეტალს ყურადღება მიაქციეთ, რადგან სულ ცოტა ხანში მისი გახსენება დაგჭირდება. ხო, ამის შემდეგ პროტაგონისტის დამხმარედ გვევლინება აგენტი ნეილი, რომელიც მთელი ფილმის განმავლობაში არ სცილდება მთავარ გმირს გვერდიდან და მასთან ერთად მოძრაობს დროში წინ და უკან. ნეილთან ერთად პროტაგონისტი მიემგზავრება ოსლოში, ნორვეგიის დედაქალაქში, სადაც უნდა შეაღწიოს თავისუფალ პორტში. ახლა ავხსნათ, რა არის ეს უფასო პორტი. უფასო პორტი არსებითად არის ადგილი, სადაც საქონელი ბრუნავს ქვეყნის ჩვეულებრივი საბაჟო და საგადასახადო იურისდიქციის გარეშე. თავისუფალ პორტში ჩამოსული საქონელი მსუბუქად იბეგრება ან საერთოდ არ იბეგრება, რაც იმას ნიშნავს, რომ სწორედ ეს აქცევს მას მიმზიდველ დანიშნულებად, არალეგალური და კონტროლირებადი საქონლისთვის. ჩვენთვის უფრო საინტერესოა ის ფაქტი, რომ აქ მალავენ დროის ექსპერიმენტულ მოწყობილობას, დიახ, დროის რევერსიის მოწყობილობას. თუმცა მანამდე პროტაგონისტს და ნეილს უწევთ მისტიკურ სპეცრაზმელთან გამკლავება, რომელიც აგრეთვე უნდა დავიტოვოთ მხედველობაში, რადგან ისიც აუცილებლად დაგვჭირდება განხილვის ტრილოგიის განმავლობაში. საბოლოოდ ჩვენ ვხედავთ სატორისა და პროტაგონისტის შეხვედრას, რომელიც სასიამოვნოდ არ დასრულდება. ოლიგარქი არ ენდობა ამერიკელს, რომელიც არ წმუნებს მას, რომ პლუტონიუმის მთავარი მატერიალის მოპოვებაში დაეხმარება. ამიტომ ისინი მტრები ხდებიან და იბრძვიან პლუტონიუმის მოსაპოვებლად. ამის შემდეგ ჩვენ ვხედავთ მანქანებით დევნის სცენას, პროტაგონისტი და ნეილი სატორისა და მისი გუნდის წინააღმდეგ. აქ მთავარი მომენტი არის ის, რომ სატორი რევერსული ან უკან მოქმედი დროით მისდევს მთავარ გმირს. როგორც ირკვევა, ის იყენებს დროის უკუქცევის ტექნოლოგიას, ფილმში მოხსენიებულს როგორც temporal pincers. მისი გუნდი მოძრაობს დროში წინაც და უკანაც, იმისათვის, რომ სატორმა წინასწარ იცოდეს, თუ როგორ დამთავრდება ყველაფერი და სად დამალოს პროტაგონისტი იმ ალგორითმის ნაწილს, რომელიც პლუტონიუმზე უფრო მნიშვნელოვანი და საშიშია. მაგრამ სანამ სატორი პროტაგონისტს დაედევნება, ჩვენ ხედავთ ძალიან საინტერესო და ალბათ ფავორიტი ფენომენი შემოსვლას ფილმში. ეს არის წითელი და ლურჯი ოთახები. სწორედ აქ დაჭრის სატორი თავის მეუღლეს რევერსული ტყვიით. რაც შეეხება ოთახებს, თითოეული ოთახი უზრუნველყოფს დროში უკან და წინ გადაადგილებას. როდესაც ერთ ოთახში ყველაფერი დროის ჩვეული ნაკადით მიმდინარეობს, მეორე ოთახში ყველაფერი უკან ბრუნდება. პროტაგონისტის დაკითხვის სცენა ამ ყველაფერს ნათელს ფენს. იმისათვის, რომ ვიცოდეთ, ვინ მოძრაობს დროში წინ და ვინ უკან, ნოლანი იყენებს ნიღბებს, სასუნთქ ნიღბებს, რომლებიც საჭიროა რამდენადაც დროის რევერსულ მდგომარეობაში პიროვნება საკუთარი ჰაერი ესაჭიროება. როდესაც კარები იცვლება და ადამიანი რევერსიით იწყებს მსვლელობას, ყველაფერს უკუქცევით აღიქვამს. ჩიტები უკუღმა დაფრინავენ, ქარი კი სირბილის დროს ზურგიდან უბერავს, მანქანები უკუღმა მოძრაობენ და ასე შემდეგ. აქ ირკვევა, რომ ნეილმა პროტაგონისტის პარტნიორმა გაცილებით მეტი იცის ტენეტის ორგანიზაციის შესახებ. ამავე დროს სიუჟეტს უერთდებიან AFC და მისი გუნდი, სპეც დანიშნულების რაზმის წევრები, რომელთაც ასევე ბევრი რამ იციან ამ ფენომენის შესახებ. პროტაგონისტი გადაწყვეტს, იმისათვის, რომ ქეითისადმი რევერსული ტყვიის როლი წარმოქმნილი რადიაცია შეამციროს და ის გადაარჩინოს, დაბრუნდეს უკან რევერსულ დროში, ოსლოში, იქ სადაც მსგავსი დროის რევერსიის მოწყობილობა ნახა. სწორედ რევერსიით შეძლებს ქეითი რევერსულად ნასრული ტყვიისგან გადარჩენას. ხო, ამის შემდეგ ცნობილი ხდება, რომ სატორი მოქმედებს არამარტო თავისი ინიციატივით, არამედ მომავლის ზემოქმედებით. მომავლიდან მან მიიღო შეტყობინება და ძალაუფლება, მომავლიდან, რომელიც რეალურად განადგურების პირასაა. სხვები და მდინარეები დამშრალია, გარემო უკიდურეს მდგომარეობაშია მიყვანილი და ერთადერთი გზა მომავლის გადასარჩენად კლავ წარსულზე, ანუ ფილმის მოქმედი გმირებისთვის აწმყოზე ზემოქმედებაა. რევერსული ენტროპია, რომელიც წარსულს გაანადგურებს. რაც შეეხება თავად ალგორითმს, რომლის ნაწილებზეც ფილმშია საუბარი, ვინაიდან რადგანაც ამ თემასთან დაკავშირებით მომავალში უფრო ვრცლად მოგვიწევს საუბარი, ახლა შევეცდები ზედაპირულად მოგაწოდოთ ინფორმაცია ამის შესახებ. შარლ მომავალში მეცნიერმა შექმნა ალგორითმი, რომელიც საშუალებას იძლეოდა დროის უკუქცევის ფენომენი რეალური გაეხადა, მაგრამ მეცნიერი მიხვდა, რომ ეს კაცობრიობის განვითარებასა და უსაფრთხოებაზე უარყოფით გავლენას იქონიებდა. ამიტომ ალგორითმი 9 დამოუკიდებელ ნაწილად დაშალა და წარსულის ყველაზე მიუვალ და გასაიდუმლოებულ ადგილს დამალა. შემდეგ კი ადგა და თავი მოიკლა. და რატომ მაინც და მაინც სატორი? იკითხავთ თქვენ. ფილმი ამას ძალიან მარტივად და გასაგებად ხსნის. სატორი იყო საჭირო დროს საჭირო ადგილას, სწორედ მაშინ, როდესაც ატომურმა ბლასტმა სატორის სახლი გაანადგურა. იმ ადგილას სატორმა პლუტონიუმის 9 დამოპოვება დაიწყო. იმის ფასად, რომ სატორი მომავლის ხალხის რჩეული გახდა, მან მიიღო სიმსივნე.
იმ რადიაციით, რომელიც ატომური აფეთქებით წარმოიქმნა. ახლა სატორის მიზანია შეაგროვოს ალგორითმის 9-ე ნაწილი და გაგზავნოს მომავალში, სადაც მას აწმყოს წინააღმდეგ გამოიყენებენ. რაც შეეხება პროტაგონისტის რევერსიის სცენას, იმისათვის რომ თავარმა გმირმა დაიბრუნოს ალგორითმის ნაწილი, რომელიც მან სატორს პირად გადასცა, დეივიდ ვაშინგტონი იწყებს უკან დროში მოძრაობას. სწორედ აქ ეცნობა მაყურებელი უფრო ახლოდან რევერსიის დროის ფენომენს, თუ როგორ მოქმედებს იგი ადამიანის ქმედებებსა და ცნობიერებაზე. დროში უკან სვლის დროს პროტაგონისტი აღმოაჩენს, რომ ის ნაცრისფერი მანქანა, რომელიც არსაიდან ჩდება და იმტრევა, რეალურად იყო მისი მანქანა მომავლიდან, როდესაც იგი უკან იწყებს დროში მოძრაობას. ამ მოგზაურობის შემდეგ პროტაგონისტი ხვდება, რომ ვერაფერ შეცვლის, რადგან როგორც ფილმში არაერთხელ გაჟღერდა, რაც მოხდა მოხდა. ჩვენ გავჩერდით იქ, რომ პროტაგონისტი ნეილთან ერთად მიემგზავრება ოსლოში, რათა ქეითი გადაარჩინონ. სწორედ იქ ხვდება იმ სპეცრაზმელს, რომელსაც ფილმის პირველ ნახევარში ებრძვის. დიახ, აქ აღმოჩნდება, რომ ეს სპეცრაზმელი თავად პროტაგონისტია მომავლიდან, ამიტომ არ აძლევს ნეილი მას წარსულში საკუთარი თავისთვის სროლის უფლებას. ნეილმა პირველივე ბრძოლისას იცოდა, რომ მომავლის პროტაგონისტს ებრძოდა. როგორც უკვე გითხარით, სატორის სიმსივნითაა დაავადებული, როდესაც ის მოკვდება, სატორის სიკვდილი გააქტივებს ალგორითმს, რაც სამყაროს დასასრულს გამოიწვევს. ალგორითმი დამარხულია სწორედ იქ, სადაც სატორმა ახალგაზრდობაში მომავლის ადამიანებთან დაამყარა პირველი კონტაქტი. ეს არის ადგილი სახელად სტალკს 12. სწორედ აქედან იწყება ფილმის ყველაზე კომპლექსური და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტურად დადგმული სცენა, რაც მაყურებელს კინოთეატრის დიდ ეკრანზე უნახავს. უკანასკნელ ბრძოლაში AFC და ჯარისკაცები იყენებენ დროის რევერსიის მოწყობილობას, რაც იმას ნიშნავს, რომ იწყება ორი გუნდი. ერთი მათგანი დანიშნულია წითელი სამკლაურით. ამ გუნდში არიან AFC და თავად პროტაგონისტი, ხოლო მეორე გუნდის წარმომადგენლები დანიშნული არიან ლურჯი სამკლაურით. ლურჯ გუნდში არის ნეილი. ახლა მთავარი იდეა რაშია: წითელი გუნდი მოძრაობს დროში პირდაპირ, ანუ მოძრაობენ ჩვეულებრივად დინების მიმართულებით. მათი პერსპექტივით ლურჯები მოქმედებენ დროში უკან. მათთვის ლურჯები იწყებენ მოძრაობას ბრძოლის დასრულების მომენტიდან უკუსვლით. ამ დროს წითლები თვალს ადევნებენ თითოეულად მოძრაობას და იციან, თუ რას უნდა ელოდონ, როგორ უნდა იმოქმედონ და მოვლენების სწორი თანმიმდევრობით წარმართონ. ამ დროს მეორე ნახევრისთვის, ანუ ლურჯი გუნდისთვის, წითლები არიან რევერსულად მიმდინარეები. მათი პერსპექტივით წითლები მოძრაობენ უკუსვლით. შესაბამისად ლურჯებმა იციან, თუ როგორ უნდა იმოქმედონ, რომ შემდგომ წითლების მოქმედება სწორხაზოვნად წაიყვანონ. უკანასკნელ ბრძოლაში ორივე გუნდს 10 წუთი. ნოლანი აქაც საკუთარი კრეატიულობით შემოდის და გვთავაზობს ორი ტიპის საათს მეომრების ხელზე, ერთი ლურჯი, ხოლო მეორე წითელი. ამის პარალელურად ჩვენ ვხედავთ მდიდრულ ლიახტაზე მყოფ სატორს საკუთარ მეუღლესთან ერთად, მაგრამ მთავარი იდეა ის არის, რომ ქეითი სატორთან გადმოსულია მომავლიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ ოლიგარქს საკუთარი მეუღლე მომავალში მკვდარი ჰგონია. მოცემულ შემთხვევაში ქეითის მიზანია გაიყვანოს დრო, არ მისცეს სატორს თავის მოკლის უფლება. თუ სატორი თავს მოიკლავს, ალგორითმი გააქტიურდება და ყველაფერი დასრულდება. ამიტომ საჭიროა ორივე გუნდმა 10 წუთში შეასრულოს საკუთარი საქმე და შემდეგ დადგეს სატორის სიკვდილის დროც. როდესაც ქეითი შეტყობინებას იღებს, რომ გუნდებმა ყველაფერი დაასრულეს, პირადი შურისძიების მიზნით კლავს სატორის მომავლის ვერსიას და აგდებს მას სხვაში. ამის პარალელურად ეს სწორედ ის დღეა, როდესაც წარსულის ქეითმა იახტიდან გადმომხტარი ქალი დაინახა და შეშურდა მისი თავისუფლების. რეალურად კი მან თავისი თავი დაინახა. ახლა უნდა გამოვყოთ ერთი სცენა, რომელიც ყველაზე გაურკვეველი აღმოჩნდა მაყურებლისთვის. ეს არის ნეილის სიკვდილი. როდესაც ნეილი ხვდება, რომ პროტაგონისტი და AFE-ს დახმარება სჭირდებათ, უხვევს საკუთარი მისიიდან და უერთდება წითლების მოძრაობას. ალგორითმთან მიახლოების შემდეგ კი საკუთარ თავს ხედავს, რომელიც რევერსული მოძრაობით ტოვებს ბუნკერს. თავარი გმირის დასახმარებლად დაბრუნებული ნეილი კარს უღებს პროტაგონისტ და AFE-ს და აძლევს ალგორითმის აღების საშუალებას. ფილმის უკანასკნელ სცენაში, მანამ სანამ ყველაფერი დასრულდება, პროტაგონისტი არწმუნებს ნეილს, რომ უკან არ დაბრუნდეს, მაგრამ შემდგომ ხვდება, რომ რაც მოხდა მოხდა. იმისათვის, რომ ნეილის სამოქმედო არკი ბოლომდე მივიდეს და ყველაფერი თავის ადგილას დადგეს, საჭიროა, რომ ნეილი დაუბრუნდეს საკუთარ გუნდს და თავდაპირველ მისიას, ჩავიდეს ბუნკერში და ტყვიისგან იხსნას პროტაგონისტი, თავად კი მსხვერპლად შეიწიროს. ეს მისი ბედისწერაა და ვერ შეიცვლება. მანამ სანამ ნეილი უკანასკნელ აქტს ბოლომდე მიიყვანს, იგი უმხელს პროტაგონისტს, რომ სწორედ მისმა მომავლის ვერსიამ დაიქირავა იგი. ისინი რეალურად წლებით ადრე იცნობდნენ ერთმანეთს და ტენეტის ორგანიზაცია სწორედ მომავლის პროტაგონისტის დაარსებულია. ნეილისა და პროტაგონისტის დიდი ხნის ურთიერთობას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ ოპერაზე შეტევის დროს მთავარი გმირის სიცოცხლე სწორედ ნეილმა იხსნა. გახსოვთ დაფილოსფერი ტოკი მის სურგზე.
ბოლო სცენაში კამერა კვლავ ნეილის ურჩანთაზე ფოკუსდება. ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი ამ დროის განმავლობაში ნეილი და ეივსი უკუსვლით მოძრაობდნენ დროში, მაშინ როდესაც პროტაგონისტი ჩვეულებრივ ნაკადს მისდევდა. ეს ყველაფერი რაც ვნახეთ იყო დროის მარყუჟის ნაწილი. საბოლოოდ ჩვენ ვხედავთ, რომ პროტაგონისტი ბრუნდება უკან დროში, ოსლოში, სადაც ნახულობს ფრიას, ქალს, რომელმაც მის წარსულ ვერსიას მიმართულება მისცა სატორისკენ. ეს სწორედ იმ დღეს ხდება, როდესაც ფრიამ მთავარ გმირს ალგორითმის შესახებ უამბო. ამის შემდეგ პროტაგონისტი ფრიას მანამდე კლავს, სანამ ის ქეითის მიმართულებით გასროლას მოასწრებს. კადრის დასასრულს ჩვენ ვისმენთ სიტყვებს: ჩვენ ვართ ხალხი, რომლებმაც გადავარჩინეთ სამყარო იმისგან, რაც შეიძლება მომხდარიყო. სოფლიოს არასდროს ეცოდინება, თუ რისი მოხდენის ალბათობა იყო. თუ ეცოდინებათ, ისინი აიდარდებენ, რადგან არავის ადარდებს ბომბი, რომელიც არაფეთქებულა, მათ ადარდებთ მხოლოდ ის, რომელიც აფეთქდა. არავის ეგონა, რომ ეს ნამდვილი საფრთხე იყო. ეს არის ბომბი, რომელსაც შესწევს სამყაროს შეცვლის ძალა.